ალი არის ჩვენთვის მართლაც ღვთისაჩუქარი, ალეს გარეშე მართლა ვერ წარმოვიდგენია ვერცერთი წუთი და ვერცერთი მომენტი. ძალიან მეგობრულია, ანუ აგრესიული მომენტები არასდროს არ გვაქვს. ალეს ყველა უყვარს, ყველას ეფერება და რაღაცნაირად, ანუ ყველას მიმართ სითბოს გასცემს ყოველთვის. ესეა, ანუ დილა იწყება ალეს ჩახუტებით. Რომ იყო დაუნის სინდრომის მქონე, გავიგე, როდესაც დაიბადა იმ დღეს. მახსოვს, შეიყვანეს ჩემი ქმარი და ჩემი დედამთილი ესე ცალკე ოთახში და ანუ მათ უხსნიდნენ, რასთან ჰქონდა საქმე, მაგრამ ამ დროს ჩემი გადაწყვეტილებით შევედი ოთახში და ზუსტად ამ სიტყვებს იმეორებდა ექიმი, როცა გავიგე, ანუ ბავშვს აქვს ქრომოსომების დარღვევა. რეაქცია მქონდა, ვფიქრობ, ძალიან ადეკვატური იმ მომენტში, ანუ არანაირი ისტერიკა არ მქონია, რადიკალურად შეიცვალა ჩემი ცხოვრება, იმიტომ რომ ყველაფერი მივატოვე, ესე რა ვთქვა, სამსახური და ყველაფერი და ჩემი მთავარი მიზანი იყო, რომ ალე ყოფილიყო ძალიან განვითარებული და არ განსხვავდებოდეს არავისგან. ამაში, რა თქმა უნდა, ხელს მიწყობს ყველა, მთელი ოჯახი. ჩვეულებრივად დადის ბაღში. ყველა ბაღთან ვერ მოხერხდა რატომღაც ალეს ადაპტაცია, იყო გარკვეული ბაღისგან უარი, იმიტომ რომ ანუ ჩვენ ვერ მივხედავთ, ვერ შევძლებთ, მაგრამ ეხლა სადაც დადის ალე, აი არ ვიცი, ალესთვის იქ არის ყველაზე პოზიტიური გარემო, ყველაზე დადებითი გარემო. სამწუხაროდ საქართველოში, მარტო ბათუმში არა, საქართველოში გარკვეულ ადამიანებთან ჯერ კიდევ ბნელა ამ თემასთან დაკავშირებით. ხშირად ანუ ჩემთან საუბარშიც უთქვიათ, რომ ჩემი შვილი არის აბადი და ალე არის აბადმყოფი და ზოგადად დაუნს სიტყვას გამოიყენებენ, ესე რომ ვთქვათ, სულელის სინონიმად და ძალიან არასასიამოვნო სიტყვად. ჰქონია ესეთი შემთხვევა, ალექსანდრეზე საუბარსაც აიწყებენ, უთქვიათ ესე, ანუ ამნაირი ბავშვი, ესეთი ბავშვი, შენ რო ყავს ისეთი ბავშვი, ანუ ძალიან ცუდია, როცა შენს შვილს არ ქვია სახელი. ეს სტიგმა იმედი მაქვს, რომ ადრე თუ გვიან აუცილებლად დაირღვევა და იმედი მაქვს, რომ საზოგადოებას დროთა განმავლობაში აღარ ექნება ამ თემასთან ესეთი დამოკიდებულება. ალე, ეს რა არის? ბუთი. ყოჩახ, კარგი ბიჭი ხარ, მაგარი ბიჭი ხარ, ძალიან სუპერ. ეს რა არის, ალე? მაგალა. ყოჩახ, ძალიან ძალიან ბევრი მეცადინეობა ჭირდებათ, ანუ სულ ყოველთვის მუდმივად უნდა იყო აქტიურ რეჟიმში, ანუ ვერ მოდუნდები, აი არ გაქვს უბრალოდ მაგის უფლება, რომ რაღაც ნიუანსიც კი რომ გამოგეპაროს, იმიტომ რომ თითოეულ ფსიქოლოგიურ მომენტს, გინდ განვითარების მხრივ, გინდ ძილი, ანუ ამ ყველაფერს ჭირდება ძალიან ბევრი კონტროლი. იმ შობლებს, ვინც უნდა გაიაროს ის გზა, ვთქვათ, რაც ჩვენ უკვე გავიარეთ, ვურჩევდი, რომ ყველაფერს შეხედოს აუცილებლად, ძალიან პოზიტიურად, იმიტომ რომ რეალურად მათ ცხოვრებაში უკვე გაჩნდა ყველაზე თბილი, ყველაზე პოზიტიური და ყველაზე კეთილი შვილი ყავთ უკვე ოჯახში. ალექსანდრეს დედა იყო, ნიშნავს, აუცილებლად უნდა იყო ძალიან კარგი, აუცილებლად უნდა იყო ძალიან პოზიტიური, აუცილებლად უნდა იყო ძალიან კეთილი და არასდროს არ უნდა იყო მოცხენილი და ძალიან ძლიერი უნდა იყო აუცილებლად. ძალიან უყვარს ცეკვა, ძალიან უყვარს ხათაშორის სპექტაკლები, სპექტაკლებზე სიარული. ეხა სამწუხაროდ ცოტათი შეგვიმცირდა ეს ბედნიერება, მაგრამ ეს ყველაფერი მას ძალიან დიდ ბედნიერებას ანიჭებს. უყვარს ძალიან თამაშები, ყველაფრის სწავლა უყვარს თამაშით. ანუ ცოტა არ უყვარს მეცადინეობა, ცოტათი ზარმაცია, მაგრამ იმედია ამ ყველაფერსაც დავძლევთ და ალე იქნება ძალიან სოციუმთან ძალიან ადაპტირებული ბიჭი გაიზრდება და ვფიქრობ, რომ ყველაფერი გამოგვივა. გიყვარს ხო ყვითელი? მოდი. აი, ესე. კი, ეს მერე გავბეროთ, იქ გავიდეთ. მოდი. ხო, მოდი. კარგად. კარგად.